შევესწრები გულწრფელი ვიყო და ის კითხვა რაც მართლა რასაც ვიპოვე ხო იმაში. ეხა ეს დღეები არის ძალიან ამაღელვებელი. ყველანაირად. აი რაღაც ამაფორია ქედელი და გინდა თუ არ გინდა უნებლიეთ მაინც გადახედავ შეცხოვრებას. აქედან შეხედავ, იქედან შეხედავ, რაღაც საქმეს უნდა შემსახურებ. ნუ და ბევრი ფიქრი მოდის ისეთი თავში, რომ მაგალითად აქამდე არ მეფიქრია ესე, ან ამ დასკვნამდე არ მისულ ვარ ჯერ. აი მაგალითად ის რომ არასდროს გეგმები არ გქონდა და არ მეფიქრია იმაზე, რომ ეს ის უნდა იყოს თუ გავაკეთო. კანი დიდი მოვლენა, აქ გოგოსში ფილმი გამოსვლა არის. საოცარი დაფასება იმისი, რასაც ემსახურები და ის რომ ამ ინდუსტრიაში, ამ კინოინდუსტრიაში შენი ხმა გაისმება, ეს არის გადასარევი ამბავი, იმიტომ რომ ბოლო-ბოლო მაინც კინო იმდო კეთდება, რომ ადამიანებმა ნახონ, ხალხმა ნახოს და რაღაცნაირად მათთვის კეთდება ეს ყველა. ეს ბედნიერი მომენტია ძალიან. ხოდა ბედნიერებას აქ კიდე ერთი ის, რომ ეს იმ წუთას გადის, როგორც კი შეგდება და ის თავდება და გადის და იწყება ყოველდღიურობა ახალი ცხოვრება. თითქოს ახალი ცხოვრება იწყება, მაგრამ ესე ყოველდღიურობაში ბრუნდება. ეს ძალიან კარგია ეს, რომ კიდენა დავიღალია. და დამღალეს ამდენი ყურადღებისგან, რომ ძალიან მიხარია სახში წავა. რაც შეიძლება იმას, რომ ამაზე მიფიქრია თუ არა და წინასწარ ერთი რამე არის პატარა რო ვიყავი და მახსოვს რომ წაღვერში ზაფხულში კინოში რო დავყავდი ბებიაჩემს და იქიდან გამოყოლილი კინო იყო შემთთვის და უშო თუ ვიღაც რაღაც რელიგიას ირჩევს მე ალბათ ეს რელიგია ავირჩიე და ის რო ეს რელიგია ავირჩიე მე ვიცოდი ადრე თუ გვიანეს მე დამიფასდები და მე კინოთი ვცხოვრობ იმ პერსონაჟებით ვცხოვრობ იმ მსახიობები ვინც მომწონდა კინო იყო ჩემთვის, ჩემ მეგობრებს, ჩემი ამხანაგებისთვის ეს იყო ყველაზე საინტერესო, ყველაზე მაგიური ხელოვნება. და რა თქმა უნდა, ხა როცა ამას ემსახურებს თელთავზე ცხოვრებას, ამას შეალევ, ასე ვთქვათ და ნახევარ ცხოვრებას გაივლი და გადახედავ და უცებ ეს კინოს სიყვარული თულმე რამხელა რაღაცა შეიძლება გადაიზარდოს, რომ შეიძლება შენ თვითონ გახდე ის იქ იდგე სადაც შენ მთელი ცხოვრება ასე ვთქვათ თვითონ გიждებოდიან საბეჭდილებას ახდენდა და ის ცხოვრება გაინტერესებდა რა მოკლედ და კარგი მსახიობი გინდო და ყოფილიყავა და ცუდი ფეხბურთელი ვის უნდა რომ იყოს ხო ესეა ხო და ესეთი რაღაცები ვფიქრობ არ ვიცი ხა მე რამდენად კარგი ვარ ცუდი ამაში არ არის საქმე მაგრამ ის რომ ამ პროფესიას თავი შევალიე და ასე კარგად დამიფასდა ეს არ არის ცუდი შეგრძნება ნამდვილად და ამით დაღლაც ძალიან კარგი შეგრძნება როცა ამით იღლები და ამ ყველაფრით თუ არაფერი წმინდა არ არსებობს თქვენთვის ნუ თუ სინდისიც არ გაწუხებთ აი ბაბუ ასე გიაწუხებდა იცი რა სტანჯავდა ბოლო სინდისი მაგათ წმინდა ძველი სიტილო 17 წლის ვიყავი მონანიებაში რომ გადამიღეს და მონანიება მაშინ აქ აიღო ჟიურის სპეციალური პრიზი 97 წელს საკონკურსო პროგრამაში იყო და მორის პიალას ფილმთან ერთად გავიდა ფინალში და მაგ ფილმმა საბჭოთა კავშირის დაშლა გამოიწვიაო ესე ჩამოყალიბდა ისტორიაში კონტექსტში ფილმის როლი ჩვენი ქვეყნისთვის და ყოფილი საბჭოთა კავშირისთვისაც და დღეს 51 წლის ვარ და უნგრულ გუნდთან ერთად ასე თქო დიდი პასუხისგებლობა მევალება რომ მარტო ჩემი პროფესია კი არა ჩემი ქვეყანაც წარმოვადგენო ალბათ მინდა თუ არ მინდა ისე ხდება უკვე ეს ყველაფერი. Voilà donc toute l'équipe de Ornel Mondruso მუშაობა იყო ძალიან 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 ინტენსიური, მომთხოვნი, დავიხარჯე ესეც ბედნიერება ის საქმეში იხარჯე, რა ვიცი ხო. Tout de suite. Faites-le autre. Postergeldfield. Help me. Meglötték. Meglötték es valami történt vele. Ნერვიულობა მაშინ დავიწყე, საკონკურსოში რო არ მომხდარიყო, რა სანერვიულო რა არის, ხო პრინციპში. როგორც კი კონკურსში ხვდები, მაშინ ნერვიულობ, იმიტომ რომ რა არის სანერვიულო? პოკერი ვთარი, თუ რა ქვია, კამათელის თამაში ვითარი. ვინ მოიგებს დასვამ ამ 18 ადამიანს და აბა ვინ მოიგებს აქედან, რომელი ფილმი გავა? ვინ ვის გულ შემადგენს? კანს აქვს საოცარი თვისება, რომ ეს კარტებს ისე ურევს და ისე ყველაფერს, აქ ყველაფერი შეიძლება მოხდეს, არაფერი არ არის გამორიცხული. ხო და ეს კარგი განცდაა რაღაცნაირი. აა
უკვე პრინცი კი აღარ არის საქმე. თვითონ ეს განცდა არის ძალიან მაგარი რა. და პრინც დღეს აიღებ თუ ზეგ აიღებ, თუ საერთოდ არ აიღებ. ეგ არ არის ეგეთი მნიშვნელოვანი რა. ალბათ მე მაგალითად მე რო ვიყო ჟიური, ჩემთვის პრინცა აქ რა მნიშვნელობა იცი ალბათ უფრო. რომ ახალგაზრდა ადამიანის მიცე პრიზი, ვისაც ვინც იწખებს ამ საქმეს, ვისაც უფრო ჭირდება რაღაც ბიძგი. მე ალბათ უფრო ეს ამ ასეთ რამეს მივაქცევდი ყურადღებას, როცა მართლა ნიჭიერი და პოტენციალს დაინახავ ადამიანში და უფრო ახალგაზრდებს უფრო წავახალისებდი, ვიდრე დაუშვათ უკვე 700 და 800 პრიზით დაჯილდოებულ, გამოჩენილ სახალხო გადასარამ მსახიობებს თუ რეჟისორებს. ეს ჩემი პირადი განცდა არის პრიზებთან დაკავშირებით. Comme dans le film. Très en accord. ეხლა წერამ ხუმრობდი, რომ ესეც შეგზნე მქონდა, რომ რაღაც ტაძარში შედიხარ, ამ კიბეზე ადიხარ, ტაძარში უცებ შედიხარ, რაღაც ის მუსიკა, ის რაღაც ისე აქვს დადგმული საკმაოდ პათოსით. მე ეს ყველაფერი როგორც ხდება, არაფერი აი რაღაც მარტო ფოტოაპარატების ჩხაკუნი ის ეს ხმა გადადის რაღაც გუგუმში, ხო? ეს არის რაღაც არაბუნებრივი მდგომარეობა, მაგრამ ამიტომ ვამბობ, რომ რაღაც გეუბნება რაღაც ტაძარში შედიხარ, ამ ტაძარში მე უცებ ყველა ვინც არის მაყურებლის დარბაზში და შენთან ერთად ამ ფილმს უყურებს, შენ ჯდები შვაში როგორც რაღაც ქურუმი. და ამათ ყველას ეუბნები, რათა ჩააქრეთ შუქი და უყუროთ, მოდი 2 საათი ჩვენ ამუშევარს. ეს არის გადასარევი ცნობა და ალბათ არანაირ პრიზს არ შეედრება იმ გაგებით, რომ აი ხოლმე ამ პრიზს წაიღებ და დადებ სახლში, რა მოგონებას არაფერი არ წაშლის. შენიერი აპლოდისმენტები იყო, ძალიან დიდ ხანს გაგრძელდა, გულწრფელი იყო ეს ყველაფერი. ფილმს მართლა ფილმი ძალიან ძაფრია და განსაკუთრებულია და მე ასე შევაფასებდი, რომ არ შემცხვა. ასე რო ვთქვა. რა გედო ჯიბეში, აი რა წაიღე, რო წახვედი ძილ ხალიჩაზე. სათვალე სიგარეტის კოლოფი დავტოვე, იმიტომ რომ არეტეო და არაფერში ელეგანტურობას უკარგავდა შარვალს. რამედო მობილური ტელეფონი, რა თქმა უნდა, Huawei და კიდე სამფედელა. ფული? არა. სპეციალურად, რა, აი განცდა მქონდა რა გორი გძნობა, რომ ფული არ გიძებს არც ერთ იმაში. არ ფული არ აქვს.